წმინდა ჩავწერე პატარა TikTok ვლოგი, თუ როგორ მემზადები, თანაც გადაღებაზე მივდივარ. So, let's go. წმინდა წავისვა სუფარის დამატენიანებელი, რომელმაც ჩემ კანს უშველა, როგორც იქნა ჩემს გამომშალ კანს, ყველა ტიპის კანისთვის არის და ძალიან კარგად ატენიანებს. ღამე ძილის წინ ვისვა დერმა სულფარს, რომელიც განკუთვნილი არის აკნესთვის და შავი წერტილებისთვის. მე მაგალითად შავი წერტილები მაწუხებ და ცხვირის მიდამოებში და სრულიად გამიქრა. ოღონდ უცბად არა, რა თქმა უნდა, ერთ თვეში და უკვე ნახევარზე მივედი და მალე ახალი უნდა ვიყიდო. რა შეიძლება მაკიაჟს მინდა წავისვა ესეთი მწვანე ჩიტილები, რადგან ვიცვა მწვანე შარვალს და ჩემი აზრით ძალიან მოუხდება. ცოტა მაღლა წავისვა. წავისვათ უკვე ქვემოთ. მაკიაჟი მზად არის და გამოიყურება ასე. მწვანე ჩიტილებით. ახლა უნდა დავიყენოთ ჩოუკა და განახოთ თუ რას ჩავიცვა. მოკლედ ფევიც მზად ბაბს, ახლა უნდა ჩავიცვა მწვანე შარვალი, თეთრი ზედა და თეთრი შემოსაცმელი. აქ ვიღებ ხოლმე TikTok transition-ებს. ესეც ასე. წავედი გადახევაზე.